Radio Imedis Droid. Საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, თხოვთ მიესალმოთ. ნიკოლოზ სულუკიძე, Radio Imedza. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინისა და ალკოჰოლიანი სასმელების საერთაშორისო კონკურსის საქართველოს ღვინის სამშობლო თანაორგანიზატორი ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. საღამომშვიდობის ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია გადაცემა 17-17. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ და ჩვენ ყოველ სამშაბათ საღამოს ვიკრიბებით და საუბრობთ სახელოვნებო სივრცეში მიმდინარე სიახლეებზე და მე ძალიან მიხარია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და გამორჩეული ქალბატონი მყავს ახლა სტუმრად და ვისაუბრებთ თბილისის კამერული მუსიკის ფესტივალზე, რომელიც წელს 13-ეთ ტარდება და ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი საქართველოს მუსიკალური საზოგადოების თავმჯდომარე ქალბატონი მანანა ახმეტელია ჩვენი გადაცემის სტუმარი. საღამომშვიდობის ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მანანა, რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას და ყოველთვის მოგზალებულად პიარს და ხმაურს გულისხმობთ, თორე ისე ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ისე წარმო მადგილობით ატარებთ ხოლმე ფესტივალს. წელს რითი იქნება თქვენი ფესტივალი გამორჩეული? დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ყოველთვის მიხარია თქვენთან ურთიერთობა, ჩემო ნიკა. და დღესაც სიამოვნებით მოვედი თქვენ გადაცემაზე. ჩვენი ფესტივალი, როგორც უკვე აღნიშნე, 13-ე ტარდება. აქვს უკვე ამ ფესტივალს თავისი ისტორია, გარკვეულწილად თავისი ტრადიციები და თავისი მნიშვნელობა. ეს არის ესე ვთქვათ პროფილირებული ფესტივალი, ამით განსხვავდება სხვა მუსიკალური ფესტივალებისგან, რადგან ემსახურება ერთ ძალიან სერიოზულ, ძალიან მნიშვნელოვან ჟანრს. ეს არის კამერული, კლასიკური კამერული მუსიკა. ანალოგი არ ზღავს სხვა უამრავი ფესტივალები არის, მაგრამ ეს ასე ვთქვათ თავისი კონცეფცია აქვს ამ ფესტივალს, თავისი მიზანი, თავისი ამოცანები. საქმე ისა, რომ ისტორიული გამოცდილება გვაჩვენებს, რომ ქვეყნის მუსიკალური კულტურა მაშინ არის სრულფასოვანი, როცა თანაბრად ვითარდებიან მონუმენტური და კამერული მუსიკის ჟანრები, ასე ვთქვათ ტოლფასოვნად ფუნქციონირებენ სოლო და ანსამბლური მუსიცირების ფორმები. არც თუ ისე შორეულ წარსულში აი ეს ბალანსი ჩვენს ქვეყანაში დარღვეული იყო. ძალიან თვალსაჩინოთი იყო აი მომგებიან და წამგებიან პოზიციებზე მდგარი ჟანრები. წამგებიან პოზიციაზე იყო კამერული მუსიკა რატომღაც. და ასე ვთქვათ, ჩამორჩებოდა სხვა მუსიკალური ხმების სხვა ჟანრებს. ჩილში იყო რაღაცნაირად მოქცეული. იმდენად, რომ რატომღაც არსებობდა აღაზრი, რომ საქართველოში კამერული მუსიკა არ უყვართ. გამონაკლისი არსებობდა, რასაგვარია, ეს არის საქართველოს სახელმწიფო სიმებიანი კვარტეტი, სულხან ცეცეთის სახელობის, ეს ძალიან სახელოვანი კოლექტივი, ძალიან ასე ვთქვათ მაღალი დონის, დიდი ბიოგრაფიის და ეტალონური მნიშვნელობის კოლექტივი, რომელიც აი ამ კამერულ მუსიკას ეს ერთადერთი კოლექტივი იყო, ძალიან მიზანმიმართულად, გეგმაზომიერად, ასე ვთქვათ ასრულებდა და ქმნიდა მართლაც მშვენიერ ნიმუშებს კამერული შემსრულებლობისა. მაგრამ სხვა ფორმები კამერული, ასე ვთქვათ, მუსიკის, ეს არის დუეტები, ძირითადად ანსამბლები, დუეტები, ტრიოები, კვინტეტები, სექტეტები და ასე შემდეგ. კამერული ოპერაც არსებობს, კამერული სიმფონიაც არსებობს. ესე იგი ძალიან დიდი და მდიდარი სფეროა, მაგრამ ჩვენთან რატომღაც ეს სფერო, ეს ყველა ერთგვარად მივიწყებული იყო, მივიწყებული. ჩვენთან ვითარდებოდა და ასე ვთქვათ, ძირითადად სოლო, განსაკუთრებით პიანისტები და მომღერლები ამ თვალსაზრისით, შემსრულებლები, ორკესტრანტები, მაგრამ კამერული მუსიკა. მაგრამ კარი ანსამბლისტები, ეს ცალკე პროფესია ანსამბლისტები. და აი ეს პროფესია იყო ასე ვთქვათ მეორე პლანზე, რატომღაც მივხვდით იმისა, რომ მას თავისი სპეციფიკა აქვს, თავისი ტრადიციები აქვს, თავისი ასე ვთქვათ შემოქმედებითი პრინციპები აქვს. უმდიდრესი რეპერტუარი, უმდიდრესი ზღვა მუსიკისა შექმნილი სხვადასხვა ეპოქაში დიდი კომპოზიტორების მიერ და მოყოლებული, რა ვიცი,
მეთრამეტე საუკუნიდან დღევანდლამდე რასაკვირველია ევროპული და მე რა თქმა უნდა ქართული ასე ვთქვათ კაბერული მუსიკაც განსაკუთრებით ამ დარგში კვლავს სულხან ცინცაძე თავისი კვარტეტებით თავისი საკვარტეტო მინიატურებით სულხან ნასიძე ნოტარ გაბუნია ესე ვთქვათ ამ კომპოზიტორებმა წამოსწია ესე ვთქვათ კამერული ანსამბლური მუსიკის დარგი და აი ესფერო ვთქვათ საშემსრულებლო თვალსაზრისით იყო რაღაცნაირად მიჩუმებული მიუხედავად იმისა რომ სასწავლო პროგრამებში მუსიკალურ განათლების სფეროში ესე იგი გამოყოფილი იყო საათები მაგრამ აი მაინც ეს იყო მეორადი არადა ეს არის ელიტური ჟანრია იმიტომ რომ ეს არის რაღაც ამაღლებული რომანტიკული ფილოსოფიური მუსიკა ძალიან სულიერი მუსიკა უმდიდრესი რა თავისი როგორც ემოციური ასე ტექნოლოგიური პრობლემატიკით და აი ეს დისბალანსი მე ყოველთვის მაწუხებდა თან მიკვირდა იმიტომ რომ ეს ანსამბლური აზროვნება ჩვენი ქართული ხალხური მუსიკის დიდი მონაპოვარია და ისეთი მრავალფეროვანი და უნიკალური ფორმებია შექმნილი ჩვენს პოლიფონიურ სასიმღერო შემოქმედებაში რომ გიკვირს აი ეს გენეტიკური გამოცდილება ეს გენეტიკური ტრადიცია რატომ არ განვითარდა ინსტრუმენტულ საშემსრულებლო ხელოვნებაში ეს ჩვენ გენეტიკაში დევს ამიტომ აი ასე თქვა აი ამ პრობლემამ რაღაცნაირად აფიქრები და მაწუხებდა რაღაცნაირად თუ ჩემ რაღაც ცნობის მოყვარებასაც იწვევდა და ასე ვთქვა გადავწყვიტე რაღაცნაირად მიმეღო ამაში მონაწილეობა ამ პრობლემის გადაწყვეტაში და წამოვიწყეთ ჯერ კონკურსიდან დავიწყე ეს 2000 წელს გავმართეთ კამერული ანსამბლების კონკურსი ძალიან იატაკზე რასაკვირველია როგორ არა კონსერვატორიაში კათედრა იყო და ძალიან მეხმარებოდა ასე ვთქვათ ბორის ჭიაურელი იყო ამ საქმის მოთავე ის საფთოვა და როცა მე წინადადებდი ჩევედი და რაღაც ფულიც როგორც აი ხო ხოჭი რაზნელი საშოვარია მე გავმართეთ პირველი კონკურსი ძალიან რთულად მოხდა ეს მაგრამ დავძარით რაღაცნაირად ადგილიდან ნუ ბორია გახარებული იყო ესე იგი რაღაცა მოვლენის მნიშვნელობა მიეცა ამ ფაქტს რომ აი ტარდება კონკურსი აი ამ სფეროში მეორე კონკურსი გამიჭირდა უკვე იმიტომ რომ ისეთ აქ კონკურსებს თავის პირობები აქვს ტურებია დიდ დროს მოითხოვს ამ ტურების მომზადება ეს მოზარდები თავისი სპეციალობით არიან დაკავებულები სოლო შემსრულებლობით იმ პედაგოგები რა ვთქვათ ეჭვთვალით უყურებენ რომ ისინი ანსამბლებში დროს კარგავენ ასეთი დამოკიდებულება არა და ანსამბლებში დაკვრა დიდი სკოლა თავის და არა დროის კარგვა და არა დროის კარგვა მეორე არა უყურე მეორე ფესტივალი მესამე ვეღარ გავმართეთ მესამე კონკურსი იმიტომ რომ განაცხადები არ შემოვიდა წარმოიდგინე ესე იგი ეს იყო ჩემ და რაღაცნაირად მე ვერ გავთვალე ეს სიტუაცია. ერთი პრობლემა წამოიჭა ჩელისტების ნაკლებობა. თითებზე ჩამოსათვლელი ჩელისტები სწავლობენ დღესაც. რა ჩელო არის ფუძემდებლური ინსტრუმენტი სიმფონიური ორკესტრისთვის, კამერული მუსიკისთვის, საერთოდ შეუძლებელი ამ ინსტრუმენტის გარეშე, მაგრამ დიდია და მოუქნელი ძნელი სატარებელია როგორც ჩანს, გენიალური ინსტრუმენტია და ამიტომ დიდი მოთხოვნილება შესრულების თვალსაზრისით არ არის მე ხავს პედაგოგებიც ყავს და საერთოდ პერსპექტიულია თავისთავად მე როცა მესამე ფესტივალი დავინახე რომ არ გამოდის და განაცხადები არ შემოდის ნახშობნიბა თანხა უკვე ფესტ გადავწყვიტე რომ აი გადავათამაშო ეს ფესტივალზე და ამან ამან გამართა გამართა იმიტომ რომ შესანიშნავი სახო აქ უკვე არ არის რეგლამენტები ასაკობრივი არ არის რეგლამენტები სტილი სტილური რაღაცნაირად თავისუფალი ხარ ასე ვთქვათ არ არის აი ეს ვთქვათ კონკურენციის საშიშროება იმას თავისი ფათები აქვს მოგება წარმოიდგინე და გამართა მშვენიერი ფესტივალი იყო 2006 წელს იქიდან მოყოლებული ჩვენ ვატარებთ ამ ფესტივალებს ეს ჩვენ ხელთან ძირე ბიუჯეტიანია სამწუხაროდ მიუხედავად ამისა, მიუხედავთ ამისა ყოველ წელს მართავთ დიდი მღელვარები წინააღმდეგობების გადალახვით და დიდი მადლობელი ვარ მე თბილისის კონსერვატორიის განსაკუთრებით ქალბატონ მანანა დოეჯაშვილს, რომელმაც იცოდა ესე იგი ამ
პრობლემის მნიშვნელობა და დარბაზებს დღემდე უსასყიდლოდ გვაძლევს. ეს არის ძალიან დიდი საჩუქარი და მე დიდი მადლობა მას მინდა ამისთვის. ეს საჩუქარი არის თქვენი საზოგადოებისადმი ამ ფესტივალის არსებობა და რასაკვირველია ხელშეწყობა გჭირდება. მოდით დრო რო არ გაგვექცეს, ცოტა ხანი რეკლამას დაუთმოთ და შემდეგ უკვე წლევანდელ პროგრამაზე გავაგრძელოთ საუბარი. კი ბატონო. ვინც გიყვართ? ვისაც სცენაზე თუ ეკრანზე ხედავთ და ვისთან შეხვედრაზეც ოცნებობთ. თქვენ შეგიძლიათ ჩვენი თანამოსაუბრე გახდეთ. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ნიკოლოზ სულუგიძე რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. დაბრუნდით, რადიო იმედი აგრძელებს მუშაობას თბილისის კამერული მუსიკის ფესტივალზე. ვსაუბრობთ წესდილს, რიგით მე-13 ფესტივალი გამართება და ქალბატონი მანანა ახმეტელი გახლავთ ჩვენი სტუმარი. ქალბატონი მანანა, ჩვენ ვსაუბრობდით წლევანდელ პროგრამაზე და აი რა იქნება წარმოდგენილი, რომ უთხრათ ჩვენს რადიო მსმენელებს. ისე რამე ყოველთვის ვთქვი, რომ ძალიან მრავალჟანრობლივი იყოს. ხუთი საღამო და ეს საღამოები იყოს რაღაცა ინდივიდუალური და განსხვავებული ერთმანეთისგან ჟანრობრივი თვალსაზრისით. და ფსილო ყოველ ფესტივალზე რაღაცა სიურპრიზი მოუმზადო ჩვენს მსმენელს. აი, ლევანდელი სიურპრიზია და მე ძალიან მიხარია, რომ ასე ვთქვათ, ეს ჩვენ ფესტივალზე ხდება. ჩამოვა ახალგაზრდა მევიოლინე ვერიკო ჯომბორიძე, უკვე სახელოვანი მევიოლინე. ეს ფაქტიურად მისი პირველი დიდი გამოსვლაა ჩვენს დედაქალაქში. ვერიკო ისე მოხდა, რომ დაიბადა თურქეთში. მისი მშობლები მუსიკოსები იყვნენ, თბილისელი მუსიკოსები და დღობა ცხოვრება რო გართულდა თურქეთში. წავიდა ვერიკო თურქეთში, დაიბადა იქ, მისი მიიღო მუსიკალური განათლება. დედა მევიოლინე ყავს და პირველი გაკვეთილი, ეს იგი დედასთან მიიღო გაკვეთილი პირველი და შემდეგ იქ თურქეთში სწავლობდა. ეხლა ამჟამად მიუნხენის მუსიკალური აკადემიის სტუდენტია. ძალიან ცნობილი პედაგოგის ანა ჩუმაჩენკო, ასე ვთქვათ, მისი მოწაფეა და უკვე სახელგანთქმულია. აი, პატარაობიდანვე ჯერ კიდევ თურქეთში შეარქვეს ამომავალი ვარსკვლავი და მან ეს გაამართლა სავსებით და ჩვენს მსმენელს აი ძალიან საინტერესო შეხვედრები არის. აი, ნამდვილი ვირტუოზია უკვე, 22 წლის არის და დიდი გამარჯობა მოიპოვა 20 წლის ასაკში ვენიავსკის სახელობის კონკურსზე. ეს იცით, ისეთი კონკურსია ძალიან პრესტიჟული, რომელიც აი საგზურს აძლევს მუსიკოსებს დიდ ცხოვრებაში. და ისიც მე რაღაცა აი ასეთი ასოციაცია მაქვს ჩვენს მოჭადრაკე ქალებთან, როცა ნონა გაფრინდაშვილმა ასე ვთქვათ გზა გაუკვალა, მოუვდნენ დანარჩენებს. ასე ქალბატონმა მარინა იაშვილმა გზა გაუკვალა, შემდეგ გაჩნდა ლიანა ისაკაძე, შემდეგ ლიზა ბათიაშვილი და ეხლა აი მათ ამ რანგში, ამ რიგში დგას ასეთი მომავლის, დიდი მომავლის. და მარინას მაგონდებს, მარინა იყო საერთოდ ეს რაღაცა ფენომენალური მოვლენა. მარინა იშვილი აი ექსპრესით, ბგერით, ენერგეტიკით. აი, ვისაც აინტერესებს, ინტერნეტში ძალიან ბევრია ერიკოს ჩანაწერები და ნამდვილი აი ბომბაჯადოებელი. რა რიცხვებში ერიკოს კონს? ერიკო 4-ში და 6-ში ერიკოსთან ერთად ძალიან ჩვენი კონსერვატორიის აღტილი ძალიან ცნობილი პიანისტი მამიკო ნახაპეტოვი გამოვა. კონცერტმესტარად იქნება 6-ში. ეს იქნება ძალიან სერიოზული დუეტი, სონატური საღამო იქნება, ძალიან სერიოზული პროგრამით შესრულდება პოლენკის, შუმანის და რიხარდ შტრაუსის სონატები. იცით, ეს მუსიკაც იშვიათად ჟღერს ჩვენთან, ელიტური მუსიკა, ასე ვთქვათ, რომელიც აი ძალიან სერიოზულ ასე თუ აღქმას მოითხოვს. და 4-ში გაიხსნება უკვე ჩვენს მშვენიერ კამერულ ორკესტრთან, საქართველოს სიმფონიასთან ერთად შესრულდება. მამიკონი შეასრულებს შოპენის მეორე საფორტეპიანო კონცერტს და ვერიკო დაუკრავს ჰაიდნის კონცერტს. აი ეს ორი საღამო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი ინტერესით და მღელვარებით ველოდები და მე მინდა, რომ ჩვენი მსმენელი დაესწროს. ხო, ეს ჩვენი მსმენელს თუ ძალიან გახმაურებული სახელი არ არის,
ნუ მე რე ინანებენ ვინც ამ კონცერტზე არ მოხვდა. ხო, მაგრამ მე ურჩევ ყველას, იმიტომ რომ ეს იქნება აღმოჩენა ჩვენი მსმენელისათვის. შემდეგ ჩვენ გვაქვს ტრადიციულად ჩვენი ძალიან ნიჭიერი მოზარდების კონცერტი. მე ვცდილობ რომ ახალგაზრდები აი ადრინდელი ასაკიდან ჩაებან ამ ანსამბლური მუსიცირების პროცესებში და აი სწორედ გამოჩენილ ინსტრუმენტალისტებთან ერთად ჩვენ სახელმა ბატონ ოთარჩუბინიშვილთან, რომელიც აი ასე ვთქვათ აი ამ კამერულ მუსიკას მეურვეობს და ახალგაზრდებში ნერგავს აი სიყვარულს და ინტერესს ამ ჟანრისადმი, აი სახელუკვე სახელოვანი ჩვენი დავით ხრიკული ყავს და სანდრო ნებერიძე, რომელიც კომპოზიტორობს და დიდი პერსპექტივები გვაქვს და ჩვენი ფესტივალისთვის დაწერა სპეციალურად მეორე საფორტეპიანო ტრიო და შესრულდება ამ საღამოზე. გიორგი გიგაშვილი ნიჭიერი ძალიან, მე ვიოლინეები ანა ჭანია, ანა ანასტასია აღლაძე, ასე ვთქვათ თელისტი ახალგაზრდა, ისე კი თელი ახალგაზრდების ელისო ბაბაძე ახალგაზრდები უფროსებთან ერთად ერთმანეთთანაც ასობში და დავით რიკული დაუკრავს ნოდარ ჟვანიას და ნოდარ ჩუბინიშვილთან ბანანა კანტა გათარიასთან ერთად. ეს უკვე მცირე დარბაში იქნება ეს ხუთში ეს კონცერტი და მეც დარწმუნებული ვარ რომ დიდ დაბეშტილებას ასე ვთქვათ მოახდეს მედელზე. შემდეგ არის კონცერტი ჩვენი სახელოვანი სიმებიანი კვარტეტის, ეს არის საყდენი ჩვენი ასე ვთქვათ კამერული მუსიკის ფესტივალისა, აი როგორც ვთქვათ დავუშვათ საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრია საყდენი ვატო კახეთის ფესტივალებისთვის, ასე ჩვენი საყდენია ჩვენი სიმებიანი კვარტეტი და შესრულდება აგრევე ესე და მას მონაწილეობს თათალი ჩვენი ჩვენი სახელოვანი პიანისტი და თავდება უკვე ჯორჯიან სიქს. ეს არის ჩვენი ესე ვთქვათ ჯგუფი ვოკალური სექსტეტი ასეთი, რომელიც შეასრულებს გია ყანჩელის გზა ისევ შორი ასე ჰქვია ჩვენი იეა საკანდელიძის ტექსტზე და ესე სიახლეა ჩვენი მუსიკალური ცხოვრებისთვის და მე ასე ვთქვათ მე პატიჟები აი მსმენელს აი ჩვენს მუსიკალურ საღამოებზე. მოკლედ, არ ვიცი, ეხა უნდა დაждდეს მუსიკალური საზოგადოება იფიქროს, რომ არ გამოტოვოს არც ერთი საღამო. ნუ ფაქტას რომ დინტერესი იყოს, იმიტომ რომ ხო ვაკი ვამბობ, ძალიან გახმაურებული სახელები უნდა იყოს, რომ მოვიდეს. მოვიდეს მენელი ასე ვთქვათ. და ყველაზე კარგი იქნებოდა, რომ მენელი მარტო შემსრულებელთა სახელებზე კი არ მოდიოდეს, მუსიკალურ ნაწარმოებებზე. აა დღეს ბრამსის სონატა სრულდება, აი ასე ეს ინტერესი იყოს. დღეს შუმანის კონცერტი შესრულდება, აი ნაწარმოებები აინტერესებდნენ. ეს არის ნამდვილი მსმენელის, ეს არის უკვე მომზადებული პროფესიული მსმენელის, ასე ვთქვათ, პროფესიულად მომართული მსმენელის ინტერესი. აქამდე ჯერ შორს ვართ, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ისეთი ინტენსიურია ჩვენი მუსიკალური ცხოვრება, იმდენი ფესტივალი მართება და იმდენად უწყვეტია ეს პროცესი, რომ შვედელი ზიზდება. დასწრება დიდია ხშირ შემთხვევაში. უღრმესი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ქალბატონ მანანა, მართლა მე ვიცი რა მცირე ბიუჯეტით გიწევთ აი ამ ყველაფრის კეთება თქვენი სამეგობროს კონტაქტების ხარჯზე. იცით, აი მე თვითონ არა მაქვს ეს რაღაც პროდიუსერული ნიჭიერი რომ მოვიზიდო და რაღაცა ვიბრძოლო, ვერიდება ვთქვათ. მაგრამ დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს, ახლა მე მაინც ტრადიციულად კულტურის სახელს უწოდებ და თბილისის მერის კულტურის სამსახურს, აი ეს ორი ასე ვთქვათ დასაყდენია ჩემი და ფარველობენ ამ ფესტივალს და მე არ შემიძლია უღრმესი მადლობა მათ არ მოახსენო ამისთვის. სხვა მე ასე ვთქვათ კამერული მუსიკა ჩვენი სპონსორებისთვის, ეს ჩინურია სამწუხაროდ და პარაკე კამერული მუსიკაზე არ აქვს განათლებული მეცენატები სამწუხაროდ. მეცენატი განათლებული უნდა იყოს. ესეც პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში და ქველმოქმედება, ასე თქვათ, აი ესეთი ნამდვილი უანგარო ქველმოქმედებას პრობლემაა.
ნახოთ იქნება ყველაფერი ეს მოვიდეს დროსთან ერთად. დაველოდოთ. მაშინ ვიქნებით ცივილიზებული ქვეყანა. კი, ნამდვილად. უღრმესი მადლობა ქალბატონ მანან ახმეტელი იყო ჩვენი სტუმარი და მართლაც ვისაც გიყვართ მუსიკა და ვისაც გსურთ რომ ისიამოვნოთ და გაიცნოთ ადამიანები რომლებიც შექმნიან ხვალინდელ მუსიკალურ დღეს ჩვენს ქვეყანაში აუცილებლად უნდა მიხვიდეთ ამ ძალიან მნიშვნელოვან და საჭირო ფესტივალზე ჩვენ სულ ცოტა ხანში იგივე თემით გავაგრძელებთ საუბარს ქალბატონ მანანას კი დავემშვიდობებით. ვინც გიყვართ, ვისაც სცენაზე თუ ეკრანზე ხედავთ და ვისთან შეხვედრაზეც ოცნებობთ. თქვენ შეგიძლიათ ჩვენი თანამოსაუბრე გახდეთ. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ნიკოლოზ სულუბიძე, რადიო იმედზე. გადაცემათა ციკლის ოქროს 17 გენერალური სპონსორია ღვინის მაღაზია რეზერვი. ღვინის მაღაზია რეზერვი. ჭეშმარიტი ღვინის მარაგი.